ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი შემდეგი სტუმარი ანდრო ბარნოვის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელობ და შემდეგ საპრეზიდენტო ბიბლიოთეკას დღეს ჩამოცილებულია ამ საქმიანობას. ანდრო, საღამშიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Მე მინდა თქვენ გთხოვოთ კომენტარი პარტიაში მიმდინარე პროცესებზე. Იქედან გამომდინარე რომ თქვენ თავად სოციალური ქსელით გამოეხმაურეთ ამ პროცესებს და გამოეხმაურეთ გიგი უგულავას წერილს. Მოდით თქვენ როგორ უყურებთ ამ პარტიაში მიმდინარე პროცესებს, თქვენ იცნობთ ამ პარტიას და იცნობთ ამ ლიდერებს. თქვენი აზრით ხელოვნურია თემა, მოდით მიხელ სააკაშვილი აღარ იყოს თავმჯდომარე თუ სრულიად ლეგიტიმურია ადგილზე ლიდერების განცხადება რომ აღარ გვინდა ლიდერი დისტანციიდან და ადგილზე უფრო ქმედითი ლიდერი შევარჩიოთ. Მოგესალმებით დიანა, მიგესალმები ერმაყურებელს, მადლობთ მოწვევისთვის, ჩემი აზრით რომ დაინტერესდით. Რა არიცით, ვაცოთ ამას მოვიხსნით უშელე, მეტყვი რომ ორი ხმა მოდის და კარგი, მე ვთხოვ რომ ტექნიკურ სამსახურს გაასწოროს და მაგ კითხვის დასმის დროს დამჭირდება. Კარგი, ძართული ასე საუბარი, მაგრამ არა უშავს რა ნერ გამენერე შევისწრები. Აი, მე მოახერხო რომ გასწორდეს, დიახ. Კი ბატონო, კი. Თემა ხელოვნურია იმდენად რამდენადაც სინამდვილეში სხვა რამეზეა საუბარი. Მე უსმენდი ხა თქვენს წინა გამოსვლელებს გიგი წერეთელი მინდა ამ შემთხვევაში მოვიყვანო რაც მის სიტყვები, როცა მან თქვა რომ აქამდე პარტიაში არ იყო მართლობა ერთპიროვნული, მართალია გიგი ამაში, მართლა ასე არ იყო. Რაც დღეს ხდება სინამდვილეში, დღეს ხდება სწორედ იმის ცდელობა, რომ ერთმა ძალიან პატარა ერთი ციცქნა გუნდმა შიდა მანიპულაციებით ხელში ჩაიგდოს მართლობა პარტიისა. Amis dasturi, ხა თქვენ რო არ ვიფიქროთ რომ რაღაცა ფანტაზიებს მივეცმე გასაგანი არის თუნდაც გუშინდელი განცხადება რომელიც პოლიტსაბჭოს სტომის შემდეგ პარტიამ გაავრცელა და რაც ბევრმა იქ ილიკა იმიტომ რომ მართლა ძალიან სასაცილო იყო ერთი შეხედვით როდესაც მათ გაკიცხეს და გაიმიჯნენ საკუთარ მომხრეებს იმათ იმ ნაწილს მომხრეებისა რომლებიც აკრიტიკებენ დღევანდელ ლიდერებს მათთვის არასასურველი ფორმით სამწუხაროდ ეს არ არის უბრალოდ რაღაც უგემოვნო ან უბრალოდ მიუღებელი პრინციპულად მიუღებელი განცხადება. Ეს არის განცხადება, რომელსაც აქვს ძალიან შორსმიმავალი მიზნები და რომელიც ადასტურებს მთლიანად იმას, რასაც მე ვამბობ, რასაც აგერ ზაზა ამბობდა, ცოტა სხვანაირად მართალია, მაგრამ შინაარსი იგივეა. Da, აგიხსნით რას გულიცხობ მე ახლა. Ისინი გაემიჯნენ ამ მხარდამჭერებს იმიტომ, რომ როდესაც აქვთ მოცემულობა, რომ ამ პარტიის დამფუძნებელი და ყველაზე პოპულარული ლიდერი მიხეილ სააკაშვილი მოუწოდებს მხარდაჭერებს და თვითონ პარტიას რომ ჩაატარონ მრავალათასიანი ძალიან ფართო ყრილობა რომელიც იქნება რეპრეზენტატიული რასაც ზაზალაპარაკობდა აგრეთვე რამდენიმე წუთის წინ მათ გადაწყვეტეს რომ ამრიგად დაიცვან თავი და რაღაცნაირად შეზღუდონ იმ ადამიანების მონაწილეობა რომელიც მათთვის არის არასასურველი. Ეს არის ძალიან პატარა გუნდი რომელიც ხელმძღვანელობს რაღაცა ნომენკლატურული იდეოლოგიით. Ესენი არიან მართლა გადმონაშთები, ჩემდა გასაოცრად, იმიტომ რომ მათ არა აქვთ ასეთი ასაკი, მაგრამ მე წლების განმავლობაში ამას უყურებ. მართლა გადმონაშთები არიან ამ რაღაცა კომუნისტური სამწუხარო წარსულისა, რაც მე ძალიან მწირს მართალია, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის მოცემულობა და ძალიან სამწუხარო რეალობა. Ეს არის ჩვეულებრივი შეთქმულება პატარა გუნდის შიგნით, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ხმები წაართვას ამორჩეველს. Ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც ეშინიათ პირდაპირ საკუთარი პარტიის ამორჩევლებისა და რანაირად წარმოუდგენიათ რომ ამგზით შეიძლება ისინი პოლიტიკას შენარჩუნდნენ, აი ეს შემთხვევის არის სრულად ამოუხსნელი და ნუ არ ვიცი საოცარი რეალობაა. ბატონო ანდრო, ვისაუბრობთ, ვიზე საუბრობთ, ვინ არის ეს მცირე გუნდი, იმიტომ რომ ამბობენ რომ ეს მცირე გუნდი არის გიგაბოკერია, აი დავით ბაქრაძე არის ოფიციალურად პოლიტსაბჭოს ხელმძღვანელი და პირველი ნომერი სიის და ხელმძღვანელი პირი. ეს ადამიანები ხომ ამ პარტიის ლიდერები არიან? ისინი ეხა არსად არ გაქცეულან, არსად არ წასულან ადგილზე არიან, ხან დაკითხვაზე მივიდნენ ხან კორცხელში მუშტი მოხდათ და მოკლედ ჩართული არიან ამ პროცესებში მართავენ პარტიას. Როცა მართავენ პარტიას უჩდებათ ამბიცია რომ თუ ჩვენ ვმართავთ ამ პარტიას მოდი ჩვენ ვიღებთ ალბათ გადაწყვეტილებებს. მოკლედ რა ქნან ამ ადამიანებმა აქ ადგილზე მართონ პარტია შეასრულონ ეს სამუშაო, მაგრამ თავარი გადაწყვეტილებები შეათანხმონ დისტანციაზე. აი რა უნდა ქნან მაშინ ამათ და ვის გულისხმობთ ამ ვიწრო ნომენკლატურაში იქნებ ესეც დააკონკრეტოთ. კი ბატონო. კი ბატონო.
Raunda Knanda Pirolikshi unda Bohmun elementarul pascuz Gavorba, Sakutari Amurchevlic inașe, ta Bohmun elementarul sindiserebas. Aia sunt acum pirolicii. Gulițul Hamas și Imasrum, Isrum, Esadamian, Martavent, Resparti, Esare, Zalian Samtuha Realova, Esare Realova, Romel Cekmna, Ivan Ișulma, Esare Realova, Romel Cekmna, liderii Arian, Gagce Ulebi, da, Ciheși, deci au vorbit mat, Helși, Aes, Sadawebi, birocratul Sadawebi. La ce e hebat, că romeu, tu ești un mic hebit, imaz, rogura, herheben, argigit, haut, mengon, magram, nu arus, ghetu, te hlan, toro, peuri, ragața, momi, video, ce ptau și, rogura, herheben, amas, e zari, zali, e patarac, gupi, romeu, ce e da, ahlo, bit, atât ormet, ca et sagan, romeu, e zvok, vedem, sfuliat, coordinere bulat, ta schoada, schoada, gupi, se, gupeps, zvok, să, gupira, dat, ragaț, bodiș, jargon, isus, magram, e ca ce au e bian, zvok, media, manipulație, bit, ahtamen, tavis, vizansro, gaușa, daublu, Cavenetters, da se șemdec, da se șemdec, da aruci, uamreau binzuri, metode române, sa cicaine, benki, bokeri ari sami sataveși, bakradze ari, da hatuli, pirueli numeri, hvala sa atskopsi, kimitoro, ertadamiazi ari, aksarena ari, gaulena deha, rogit hatro vinmeși, da me gamurceul, pati visema sim sahurep sara, atgagizia nebas, da asta e neutraluri, piria, am gagebit, magram, lideri, n-am dulat harari, de sarari, kabeduli adamiani, ma sa așeuli, aranari, am nișnuluani gaat, potilebi, gareba, mireba, esari adamieni, romsa ce uliat, iris gareba, hangzliva, te ragaceți la paraki. Esari este, este teli, misie, aset, cot, background-i, tu si n-am duleși, a interesat, si vinmes, rahteba. Rogura, herheps, ai, cot, ratom, mari. Ikne bomi, cot, rogura, herheps, ati tormeti, cati, bokeria, anu, rogurici, cu iani copila, martla, strum, a herheps, erticati, amhela partis, adgilze, martla, da, aset, cot, Mihail Saakashvili, imi stelobat Saakashvili, Saakashvili proces ce am oașoros. Cuvianii, cudi sitcua, arastori sitcua, ce mi azri, tam șem tchovași, meci cuvian, schoara me sus odep, me uc odep, cuvian, sima da mias, romel, ce ulia, șors gahedo, vera, uite, șem tchovași, me, cuvian, sver uc odep, da mias, romel, emale, basakutara omor cevels, romel, emigine, basakutara omor cevels, da, efta dert moge, bat mi ačni, ima se, odhit, sve zganul, bat šun, ragat, kam za iđdes, a bar ana je ričku, a ana je ričku, a ana je cuvian, jes, me martla armes, vis, martla armes, vis, ce mi azri, te cari, pirda, pirda, današa, uli, sakutari, omor cevels, inaše, me imačni, rosari, hovlad, მიუღებელი ჯგუფი და მე ვფიქრობ რომ თუ ნაციონალურ მოძრაობას უწერია განვითარება და განვითარება ენერგიული და რაღაცის შეცვლა ამ ქვეყანაში მოუწევს უწერია მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ეს გუნდი ბოკერიას მეთაურობით ცხადია და კარგავს იმ სადავეებს რომელიც დღეს აქვს მე ამაში პირდაპირ ვადანაშაულებ ხოთაშორის პოლიცაბჭოს შემადგენლობას, იმიტომ რომ არასაკმარისი არ აქვს ბევრ სამწუხაროდ იმისი უნარი, რომ მოახდინონ ისეთივე კოორდინაცია, ან ისრომონ იმდენივე რამდენსაც ეს პატარა ჯგუფი ახდენს კოორდინაციას ერთმანეთში, ეს ფაქტია და ის რატომაც პარპაშობს ახლა ეს პატარა ჯგუფი ასე და უზურპაციას ახდენს პარტიისა, მიზეზი ამისი არის სწორედ ის, რომ დანარჩენება ვერც ერთ მომენტში ვერ შეგრძლეს ერთმანეთთან შეთანხმებულად მოქმედება, საბოლოო ჯამში ყველა ბოდიში და გაუგორდა აი ამ ძალიან პატარა ჯგუფს და ჩამოუშვეს ხელები. ეს არის ძალიან სამწუხარო რეალობა, ეს არის შედეგი სხვათაშორის იმ რეალობისა, რომელიც პარტიაში მანამდე იყო და როგორც დაკომპლექტდა ეს პოლიცაბჭო. Magra braucnat, rațari, esari. Erti ragața realul, rațari, aseve, tshadi, arisi srom, rațaruna, tsudi, hozdres partii, managementi, partii, gamut tshade bul, mizineps, amiti, čdili, aradgeba, čdili, adgeba, holodim, imasrom, es mizinebi, darčeba, šeusulebeli, da mesore, imitom, vehmiare, bida, sore, imitom, tsuhar, im situația, zeromeli, dres partii, aši aris, da gulisov, sore, imasrom, partii, zdremodel, mahelhelzolom, ajase, mahadzalian, binzurat da ძალიან ისე ვირეშმაკულად მართლა ქართველებს კარგი სიტყვა აქვს გადაწყვიტა რომ ჩამოაშოროს აქტივისტების ერთი ნაწილი რომელიც მათთვის მიუღებელია პირადად პარტიას და მომავალ ლიდერშიპს და ну თქვენ თვალნათლივ ხედავთ როგორ манипуლირებით ცდილობს ეს ხალხი რომ ჩაიგდოს ხელში ანდრო გუშინდელი განცხადება სადაც შეთქმულების ავტორებს მოკლედ ემიჯნებიან ესენი შესაძლოა მხარდამჭერები იყვნენ ამ პარტიის თქვენ მიგაჩნიათ სწორედ ამ პროცესად რომელზეც ახლა საუბრობთ და ასევე მინდა კითხოთ თუ ეს გიგაბოკერიას პარტია როგორც თქვენ ყვებით მაშინ რა საჭიროა მიხეილ სააკაშვილი ლიდერად და იქნებ მართლაც სწორად იქცევიან
არიან, როცა ამბობენ, რომ კარგი, მაშინ უფრო ქმედითი, ადგილზე მყოფი ლიდერი ავირჩიოთ. Diana, მე ვერაფრით ვერ გადავწყვეტ საჭიროა თუ არა მიხეილ სააკაშვილი ლიდერად. Ოღონდაც ეს ნიშნავს იმას, რომ ვერც ბოკერია გადაწყვეტს ამას და ვერც ბაქრაძე. Ამას წყვეტს აუმრჩეველი. Აქ სიტუაცია არის ასეთი, რომ თვითონ აი ამ ვაჟბატონებმა, რომლებიც დღეს მოგვივლინენ პარტიის მართველებად, ძალიან კარგად იციან, რომ პრაქტიკულად თითქმის ყველა ხმა, რომელიც პარტია მიიღო, რომელიც მათ არ დაიცვეს, მიიღო ეს ხმები არა ბოკერიამ და ბაქრაძემ, არამედ მიხეილ სააკაშვილმა. Თქვენ რო და ჩვენ საზოგადოება ხშირად ხედავთ ხოლმე რეიტინგებს, რომ ამ ლიდერს ამდენი რეიტინგი აქვს, ამ ლიდერს ამდენი რეიტინგი აქვს. Საათაშორის ბევრად ნაკლები აქვს მიხეილ სააკაშვილს, ვიდრე დავით ბაქრაძეს. იცით, თქვენ უკაცრავად დავასრულებთ, თუ შეიძლება. Თაგმათხარაო, რომ ვიძახიან ხოლმე, მართლა აი ამ სიტუაციაში აღმოჩნდებიან სულ მალე, როდესაც თუ მიაღწევენ ისინი, რომ გამიჯნება მიხეილ სააკაშვილი, ან თვითონ გამიჯნავენ სააკაშვილს ამ პარტიისაგან, მიხვდებიან, რომ მათი რეიტინგი არის ნულის ქვევით. Arts ერთი ამორჩეველი მათ არ ყავთ. Მე არ ვიძახი, რომ ეს კარგი სიტუაცია, მე არ მინდა ვინმე ისე გაიგოს, რომ მე ვიძახი, რომ რაღაცა ერთი შეუცვლელი ლიდერი უნდა მართავდეს რაღაცას. Არა ბატონო, მაგრამ ის სიტუაცია, რომ დღეს პარტიაში არ არის ბევრი პოპულარული ლიდერი, ეს არის სწორედ მათი შემოქმედება. Მე მომწრე ვარ ამ პროცესისა და ძირითადი მიზეზი, რის გამოც წავედი პარტიისაგან, იმიტომ რომ ვერაფერი ვერ გავაწყე და უბრალოდ არ მინდოდა, რომ მათთან ერთად, ასე ვთქვათ, შევრცხვენილიყავი ჩემი ხალხის წინაშე, იყო ის, რომ ისინი პირდაპირ ებრძვიან ამბიციურ ადამიანებს, მათსავე მხარდაჭერებს, რომლებსაც აქვთ სურვილი, რომ იყვნენ ლიდერები. Da, ეს რანაირად შეიძლება აღიარსებოს? მოდი მე ვეცდები, რომ გაგიწიოთ ოპონირება. Ამ პარტიამ შემოიყვანა სრულიად ახალი სახეები. Ათეულშიც იყვნენ ეს ადამიანები წარმოდგენილნი. Აღარ ჩამოთვლი ოთარკახიძე, ელენე ხოშტარია, სალომე სამადაშვილი. Ისინი იყვნენ თავის დროზე საჯარო სამსახურებში, მაგრამ ეხა პოლიტიკურ პარტიაში, ვთქვათ, ათეულში პირველად იყვნენ წარმოდგენილები. Ეს ახალი სახეები დადიოდნენ კარდაკარ საარჩევნო პროცესში, იყვნენ ჩართულები, ანუ მათი წილი, მათი ფასი ნულია და 467.53 ადამიანი, ეს არის მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერი? Უდიდესი ნაწილი, რა თქმა უნდა, 80 რაღაც პროცენტი, 90-ზე მეტი ალბათ არის ასე. Მე გეტყვით, დიანა, მინდა პირდაპირ გიპასუხოთ იმ კითხვაზე, რომელიც დასვით. Ამ ჩამოთვლილ ადამიანებში, ასე თქვენ ჩამოთვალეთ, ყველაც არ ჩამოგითვლიათ, ან კიდე არის იქ ხალხი ჩემი, მეგობრებიც არიან იქ და ადამიანები, რომელსაც მე როგორც პროფესიონალებს ვსიმპათიებს. Მაგრამ აქ არის ერთი ძალიან დიდი პრობლემა. არ არსებობს და ბუნებაში არ შეიძლება არსებობდეს დანიშნული ლიდერი. Ის რომ ვიღაცამ გადაწყვიტა, რომ ვიღაცა იყოს ლიდერი, ასე არ ხდება და ტელევიზორში ხშირად რო აჩვენებ, ამით ადამიანი ლიდერი არ გახდება. Ის გახდება ლიდერი, ცრუ ლიდერი, ასე ვთქვათ, რომელიც სინამდვილეში რაღაც პერიოდი იღივღივებს, ვერაფერს სინამდვილეში ვერ გააკეთებს განსაკუთრებულს და მერე ჩაქრება ჩვეულებრივ ისე, ან ვიღაც სხვა ჩააქრობს იგივე, ვინც ერთხელ აანთო. Ასე არ შეიძლება. ჩვენ თუ გვინდა რომ დემოკრატიული საზოგადოება მივიღოთ, ასეთი მენეჯმენტის სტილი პარტიაში არის ყოვლად ამაზრდელი, ყოვლად მიუღებელი, სასწრაფოდ გასაუქმებელი და შესაცვლელი. Ეს არის საქმე. რაც შეეხება კარდაკარს, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეხლა გასაგებია, რომ არჩევნების წინ ყველა პარტია რაღაცას აკეთებს. მაგრამ პარტია არ არსებობს არჩევნების წინ მარტო. პარტია არსებობს მუდმივ რეჟიმში. პარტიას უნდა ქონდეს პროექტები, რომელსაც უნდა იბრძოდეს მუდმივ რეჟიმში. Და არა ის, რომ მარტო ილანძღებოდეს, იგინებოდეს და სხვა არაფერი აჯენდა 4 წელს განმავლობაში არ ქონდა შეთავაზებული საზოგადოებისთვის და მარტო ბოლოს, როცა გამოკითხვებს ნახავენ და მაშინ მოაგონდეთ, რომ მოდი ეხლა ეს ვთქვათ, მოდი ეხლა ეს ვთქვათ. ასეთი არ შეიძლება იყოს პარტია. ეს არ არის ასეთი პარტია, შეუძლებელია, რომ ქვეყნის განვითარებას მოემსახუროს. ეს არის პრობლემა. მაგრამ ამ ვაჟბატონებს და ზოგიერთ ქალბატონს იქ უნდა სწორედ ასე გაგრძელება. ეს არის გზა უსკულისკენ. Და კიდევ ერთხელ მე მგონი კი ვთქვი, მაგრამ შეიძლება არასაკმარისად კაფიო თქვი. Კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, თქვენ მინდა რომ ჩვენმა საზოგადოებამ მიაქციოს ძალიან კარგად ამას ყურადღება. დღეს რასაც აი ჯგუფი ცდილობს არის ის, რომ კიდევ ერთხელ ყველა პოტენციური ლიდერი, რომელიც მათთვის არის მიუღებელი და მათ ნომენკლატურაში ასე ვთქვათ არის, უნდათ რომ ჩამოაშონონ პარტიას.
mate su cu ertfel galketes, es are misi zirita din mizezi, rato ma cagis ar șoinebi, zogi hma ardai, zogi hma smisul supra, ard gais ardai. Ne arvo, zonte sa hali sa he, bimitoro, apartiam, uamravi, zalian, deuri, tramdenime, ahala da mi. Ahala tu șeileba. Apartiam, n-am duilat gauxnag, zaramdenime, ahala da mi. Cu ne arvo, zonte sa hali lidere, bida picroptrom, ai sua lidere, ai vigat sua vinaria nisini, vinți da blokes, igive elene hoștaria, zotar ca hidisan sua ta hali. Zalian, deuria. Ara, ara. Cu ești, ma ce ori? Elene hoștaria, ar da o blokie, dar ca hidzeim. Amat harzetko. Hoștaria, ar da o blokie, n-am duilat. Nadscoțat mesuș cu unii comandă, când așa nazarii vergeau mag. Iki ne băcile nu. Argit. Așa dacă își omt kit xas, măclet. Tu așa zimetari situația, iki ne băhami domața. Săciro adgilze axali comediti lideri romelit. Scoate pise xarm goniero giga bocarie tavad stavazobde sa cutar tav stavuș domare dam partia. Iki ne es arcevne. Tavuș domari arcevne. Iki ne bă argi procesi de adgilze colebat comediti lideri romelit. Gadat scoț telric sa gîi. Trebuie să așez ce pasă. Diana, me așa ar picro pro cei nu dau, tam să cîți să xobor, altă gât să cîn cei doctori opunere de băgăuți eu tîm dau tezeb să mers mai bun. Magram, modi este dau sau mai cîți cîn dagi sau tra xa nașe așa regim și vart xo. Vin da irșiu stauș numare. Aris ori versia, ertirom capartoa bulma poliția pentru că ertirom parto șemat gelobam, albert parto jobia. Aratu jobia, aram de sari auzilebeli procese, de sari procese me romesas me ucert haus, haui danve, dar store dacă are tel ubedure, bada imito aherhepses, patara gundiro, manipulație, muachtino, spartis și da ambebit, rom, arhaus liderebi. Mas haus morcili halhi, ubrol, tadgilebze, umete soba, de sari albat, othmos hramet procese meti, de sari tel ubedure, bada. Tu ce am gândit aro, năhod, șansa că procese da. Marfla asta aro, arsulșe, naționalul mozrobas, ramdeni me seriozul standardi, aș șecmuli. Me, zalian mi-ndă aro, mă mulți să se icos. Da, amici, gasa că biari, fiți rom, unda, arcevi ti icos, tanam de obebi. Zalian cu dar gole bidan. Da, unda partia, fiind arcevi nebi ti icos, agebuli. Romag, vigați, gemone bas de bodiși, de huștură ziari cos, da, mu kide buli, vinic neba, taș domare. Da, ara isero, vigați, am vigați, ebit, damurcileba, șezul, da, hla, șeug de bener, vigați, uperul, arapistfel, vitom taș domare, da, hla, izgahteva, taș domare, vitom, ragața, atarec, lans, ase, atops. Că gag, tu ești, ia, vișeileba, ihos, taș domare, ubrala, tu armoid gine, tu bralot, tu ești armoid gine, tu bralot, ubrala, tu armoid gine, bodiși diana, este, ia, da, mine, da, osrulo. Tu când vreau să armoi din etrom, romeli gata, zalean energiul, ambiții, organatlebul, da, patriot, adamians, absurvili, rochaertos, parteis, mușaobași, zalean kmeditat, da, mas armoțos, magalitat, virața, rauci, gogau, gabașulian, bokeria, da, mișe sa hebax, zoavet, kamutkmuli, ragat criticul, mozrebi, da, șeileva, matis, biurebeli, porbitatski, da, martu amis, gamu. Ai un vigațar gundma, romelis, martla arapețar, ar muadgene, ho, am omorceul ebis gareș, da, tu i sini dresc, am ebis hedan, s-o redi, ima da mi-a nebis zolis, ședegați hedan, im scabe bise, da, am a turme, unda augzalon, aset ada mi-a nebis, monacile oba, hrlobis ușaubaș, esra, absurd, ia, era, sașinele vada, marazmie, martla, ho, rogor șaile va vizaș, ho, Andro, gera, arga da utfatia, partia, rogori șemat gelobici, iar ce este asta? Da, utfatia, Kiri, rogor ara, Diana, sinamdulesh, qualaperi gaatsqotili aqt, Mikhail Saakashvilis motsodeba aris erti, samtsukharot Gigis usmendi me, me gitkharit tseganat, me, me svatashvilis Gigis udasturep, chem pativisemas, gansakutrebit mis zogiert roltan dakavshirebit, romelits mas sheusrulebia da kidev sheulia momovashis kveqnis asiket sheasrulos, es gansakutrebit kveqnis garet moqotseobas ekheba da me partiidan tsamotsul shemdegats misis ghia damiçeria berzhul khari. Ghiari pozitivuri cadri n-am dulat cu nicio acne satuis, tumsa me armomețon, roitas man, gverdia uara, ragat șekit hoibs, es arari, ce mi-a zrit, argi n-am dulat, es arta adgeba, am cu acne, jansa ganui tareba, arta isasho, schadi arta adgeba, da arta adgeba. Gulis hopi masrom, aris ouri, cardinalul, gans hoibul, scenari. Ert romel sa stavazobs, pihel sa cașuli, ert romel sa stavazobin, tu guatenian, saheșit, cu trien, saheșit, es ragața nomenclatorului, ragața. Jupi.
O, ერთი იძახის რომ უნდა ჩაატარონ გაფართოებულ შემადგენლობას, მე ვეცი რას ეძახიან, ეს არის ისევ მათი მორჩილი ხალხი, რომელსაც დაასწრებენ სხდომას და წინასთან ყველამ ყველაფერი იცის, ვინ ვის და რას დაუჭერს ხარს, და მეორე არის ღია პროცესი, რომელიც არის ჯანსაღი პროცესი, და ჩვენ თუ გვიდა რომ ნათელი ადამიანები იყვნენ პოლიტიკაში და ნათელი ადამიანები ხელმძღვანელობდნენ გარკვეულ სფეროებს ამ ქვეყანაში, ჩვენ ყველამ უნდა დაუჭიროთ ამ პროცესს მხარი. Ამ შემთხვევაში ნამდვილად არ არის საქმე ისე, რომ რა ქვია, მიხეილ სააკაშვილი იქნება თუ არა თავმჯდომარე, თუმცა რა არის თავმჯდომარე. Ეხლა თუ ვიღაცა მის სიტყვას გაუწევს ანგარიშს, ეს მოხდება დღესაც და ხვალაც იმის გარეშე იქნება თუ არა ის თავმჯდომარე, ხო? გასაგებია, დიდი მადლობა. Ანუ არ გაუწევენ, მაგრამ ეს არ არის დღის წესრიგი, მე ხვდებით, დიახ. Didi madloba, didi madloba, თქვენ უფრო მეტი თქვით ვიდრე მაგალითად პარტიაში მოქმედმა პირებმა, ჩვენ გვაქვს ცდელობა მართლა რომ შევაფასოთ და ვთქვით ძალიან ცივი სიტუაცია. გავარჩიოთ რა ხდება პარტიაში, რომელიც დღეს არის მთავარი ოპოზიციური ძალა ქვეყანაში, ის 27%-ით და 27 ადგილით არის წარმოდგენილი 150 კაციან პარლამენტში. Am statusat dacă argați naționalul mozrobot, USA Gagzela, și zic nebe RTRT, cut procentiani, ai barieri, gadala, cu zvoarze, copii partia, te ubrau, ramdeni, mi-adam, iar muzim la tic neba, scamze, cuenez glasul, șevar na disdroidan, de mep iradat, gaua că te cola pe semi sau ce zau, arda ușoada, me viciro, me iarau, RTRT am poziția, zic ideu. Rasapi, rasapi, ai raudă gata. Mama Damiene, ți-a rudă miuțet, Cola persi s-a șoleba psihineba. Când euri, harta în parte, izbatul Andro. Energie gatuleba. Batono? Când euri, homar harta în parte, homar hart. Me mag natcoami, ert helo, me vara naționalul mozrob, zu partii o euri. Me echidens am uvedi vreo timitru, am gubtan, gubtan ertat, gragace, bizgadat, scot, ai osulier, ce uzlebeli, dar mi-ar mindor, ce mi s-a heli, ce mețira, imi s-a usul, gragace, bizgadat, cum dida, vreo, veracat, zvergadat, Arăt, elit, adzemeti, rat, smet, amuedi, bibliotecă, idan, da, parte, idan, aranari, contacte, arconie. Ca să gebe, tidi madloba, Andro Barnovs, ce reclama gox, reclama șebdec, ce ne bolost, umari, kneba, ninuk, alandadze, kidevert, halma, urebos, podi, suhtitu, ce ne stumrebis, poziția, daem, tvaert, manec, partia și mim dinare, proces, septan, mim artebași, eseniarena, da, mie ne birom, lebit, tak, tak, ne, ce ne salian, beul, am partis, mokmet, lider, ceus, matan, dacă și rebul Adamian Stohovet, vezi că dați seama și monați, le obișnui că vedeți armogit gen inspect, romelot, tahmo bagam, oguit schada, e sa obrat, vezi partia și mim dinare, procese, reclame și am dat Ninu Calandat de Snaier, te dau contact.